დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა მოგესალმებით ყველას. 24 მარტის დილას პოზიტიურ დღეს გისურვებთ მერაბ ყუფარაძე და ეკა სამხარაძე. პოზიტივი განსაკუთრებულად ჭირდება ეხლა ნომერ 2 ვითარებაში და ვესწრებით გაგიხალისოთ დილიდან განწყობა. და რა თქმა უნდა მოგაწოდოთ მნიშვნელოვანი და საჭირო ინფორმაცია. უსახლკაროები და პანდემია თემა, რომელიც დარჩი სახლში კამპანიის დროს აქტუალური უნდა იყოს. სუსტი იმუნიტეტი, ჰიგიენის წესების დაუცველობა და ვირუსებისაგან მიდრეკილება. ეს იმ მიზეზთა ჩამონათვალეა, რომლის გამოც უსახლკაროები განსაკუთრებულ რისკს ჯგუფად ითვლებიან. რა უნდა გააკეთოს ხელისუფლება მათთვის თემაზე ოდნავ მოგვიანებით ვისაუბრებთ უკვე სტუმართან ერთად. კორონავირუსის გავრცელებასთან ერთად სხვადასხვა დარგის მსოფლიო ვარსკვლავები და პოლიტიკოსებიც დაინფიცირდნენ. სამეფო კარის თამაშების მსახიობები ბრიტანეთის ჯანდაცვის მინისტრი თუ ნიუ-იორკის ციხეში მყოფი ჰარვი ვაინშტაინი გადაცემის მომდევნო ბლოკში მათ შესახებ მოგიყვებით. სხვა შორის ტომ ჰენქს და მის მეუღლეს ხედავდით კადრში და ერთ-ერთი პირველი ვარსკვლავი იყო, ვინც დაიფიცირდა. არ მიდიოდა რთულად მათი მდგომარეობა და იმედია მალე გავიგებთ პოზიტიური ინფორმაციას, რომ ისინი გამოჯანმრთელდებიან. არაფერი, მაგრამ ფაქტია რომ პროგრესი არის. კორონავირუსის პანდემიის გამო მსოფლიო ონლაინ სწავლებაზე გადავიდა იმისთვის, რომ გონება არ მოვადუნოთ და უცხოენა არ დავივიწყოთ, არაერთი უფასო პლატფორმა არსებობს. ცოტა ხანში არაბელა კორძახია თავის რუბრიკაში უცხოენის ონლაინ სწავლებაზე მოგვიყვება. დღეს აჩოშთან სამზარეულოში სტუმრად გიორგი ბახუტაშვილია, ჩემი ცოლის დაქალების მსახიობის სუშეფის როლს მოირგებს და აზიური კერძის ატრიას ქათმით და ბოსტნეულით მომზადებას შეეცდება. დილა მშვიდობისა ჩვენო გემრიელო მაყურებლებო. დაგიბრუნდით ვისთან ერთად თუ არა მისტერ ბახუტა, რომელიც საზეულს როგორი ხარ? ან თან ისე მკითხე რომ რამ იყო ის ერთ სიტყვაში უნდა ვთქვა ან ორი სიტყვაში და ძალიან რთულია. დღეს ვაკეთებთ ძალიან გემრიელ რაღაცას. მე ძალიან მიყვარს აზიური სამზარეულო, შენ? ეს მიყვარს. აი ხა გამოვსდი დღეს მე ბახუტას როგორია სამზარეულოში და მით უმეტეს აზიურ სამზარეულოში, რომელიც ცოტა სპეციფიკურია. ამისათვის დასჭირდებათ რომ სულ ცოტა ხანი დაგველოდოთ და შემდეგ ჩართვაში დაგიბრუნდებით. სულ ცოტა ხანი მოიცადეთ ჩვენთვის. დროებით. ჩვენ კი დაველოდებით რომ ნახოთ როგორია სუშეფის როლში გიორგი ბახუტაშვილი, მაგრამ მაყურებელს იმასაც შევახსენებთ, რომ ძალიან მალე ჩვენს არხზე იწყება კიდევ ახალი გადაცემა გიორგი ბახუტაშვილი სანდრო კაკულიასთან ერთად სახალისო რეკომენდაციებს მოგცემს სახლში ყოფნის დროს, როგორ უნდა გავერთოთ, არ მოვიწყინოთ და პოზიტივი, რაზეც ჩვენ ვსაუბრობდით, როგორ უნდა შევქმნათ ჩვენს ირგვლივ ჩვენი ოჯახის წევრები. წარმატებები მათ ჩვენს ეთერში რა თქმა უნდა. აუცილებლად და ველოდებით. და ახლა ძალიან საინტერესო ამბავი მინდა გითხრათ, რაც ახლა ბოლო პერიოდში განსაკუთრებით და სულ პრინციპში იყო ამაზე საუბარი, რომ სიმფსონები წინასწარ რაღაცებს იცნობენ, ხო? წინასწარ მეტყველური. არაერთხელ გაგვაკვირვეს მათ თავი წინასწარ მეტყველური ნიჭით გამოირჩევიან. ეხლა რამდენიმე ფაქტი მინდა წავიკითხოთ, რომელიც მათი წინასწარ მეტყველებს და შემდეგ რამდენიმე წლის შემდეგ ახდა. iPhone-ი და ავტომატური შესწორება 1994 წელს მე-6 სეზონის მერვე ეპიზოდში ჩნდება ტელეფონი სახელწოდებით Apple Newton PDA, რომლის ლოგოც გავს Apple-ის მიერ წარმოებულ iPhone-ს და მოკლედ წინასწარ მეტყველეს ეს ყველაფერი და რამდენიმე წელიწადში ახდა კიდეს მათი ჭკვიანი საათი Apple Watch ეგრეთ წოდებული ონლაინ თამაში და ფერმა, ესეც 1998 წელს სიტკომის მე-9 სეზონში იყო. 98 წელს იცოდნენ, რომ ფერმა მოიცავდა სრულად მსოფლიოს მართლა მერე თამაშის. შემდეგ 2009 წელს უკვე ფერმა გამოჩნდა და თავიდან ძალიან ესე სერიოზული დიდი პოპულარობითაც სარგებლობდა. შენ თუ თამაშობდი მე რა? არა, სხვათა შორის არა. არც მე არ მითამაშია ფერმა. არასდროს არ მითამაშია მართლა, მაგრამ ბევრი ვიცი ჩემს ირგვლივ ვინც თამაშობდა. ელექტრონული ხმის მიცემა და 2008 წელს გამოსულ მე-20 სეზონის მე-4 ეპიზოდში ჩანს მოწყობილობა, რომლითაც პერსონაჟი აჩვენებს ხმას არჩევნებში აძლევს ონლაინ და 4 წლის შემდეგ 2012 წელს მსგავსი პრაქტიკა დაინერგა ამერიკის შეერთებულ შტატებში. ანუ 4 წლით ადრე ივარაუდეს და ლედი გაგას სუპერ ბოულზე 2012 წელს. ფრენაც კი ზუსტად, კი ბატონო, ეხლა რა თქმა უნდა ეს. ანუ დამთხევა რა თქმა უნდა და ნაპოვნია მსგავსება, მაგრამ ფაქტი არის რომ 5 წლით ადრე დაახლოებით მსგავსი სცენარი იწინასწარ მეტყველეს.
შემდეგი არის სამეფო კარის თამაშების ეს სცენა ძალიან ცნობილი და ბოლო სცენა სამეფო კარის თამაშებიდან და 2017 წელს სიმფსონების 29 სეზონში დრაკონით ჰომეროს დრაკონით თელსოფოს გადაწყვეტს და ტარგარიანმა როდესაც გადაწვა დეინერისმა სრულიად სამეფო ხო ყველაფერი გადაწვეს მისმა დრაკონებმა ესეც ძალიან საინტერესო დამთხოვაა აი ეს არის ძალიან მაგარი. Disney რომ 20th Century Fox-ი იყიდა 1998 წელს Simpsons-ში გამოჩნდა და 19 წლის შემდეგ ეს ყველაფერი მართლა ახდა, ну არ ვიცი რა. ვებხვის თავდასხმა 1993 წელს, როდესაც Simpsons-ებში ნაწინასამეტყველიო თეთრი ვებხვი დაესხმება თავს მის ესე ვთქვათ მომთვინიერებელს და 10 წლის შემდეგ 2003 წელს ორი ცნობილი ილუზიონისტ სწორედ თეთრი ვებხვი თავს დაესხა ნომრის შესრულების დროს. წერილი ბიტ ესე ძალიან საინტერესოა. იცი ამაზე თუ არ იცი გეტყვი ახლავე მოგახსენებ. 1991 წელს გამოსულ მეორე სეზონის მე-18 ეპიზოდში ბიტლზის წევრი რინგო სტარი პასუხს სცემს ფანის იმ წერილს, რომელიც წლების წინ გაუგზავნეს და 22 წლის შემდეგ მსგავსი რამ განმეორდა, ოღონდ ამ შემთხვევაში თავარი მოქმედი პირი პოლ მაკარტნი იყო 2013 წელს მომღერალმა ორ ფანს პასუხი 50 წლის წინ გაგზავნილ წერილზე გასცა. ხო, დონალდ ტრამპის თემა ძალიან ცნობილი ამბავია დონალდ ტრამპის გაპრეზიდენტება რომ მიწინასწარმეტყველა ჯერ კიდევ 2000 წელს და 2000 ფოტოშორის კობი ბრაიანტზეც იყო საუბარი, რომ ჰოვერდ ფრენდის ჩამო არ იყო ამ ათეულში, მაგრამ ესეც ერთ-ერთი თემა არის, ნუ თუ არ იყო მთლად სიმფსონები, ხო სხვა ანიმაცია იყო, სხვაც იყო და ადრე სიმფსონებსაც აქვს მსგავსი ამბავი, თუმცა საინტერესო ის არის, რომ კობი ბრაიანტი ეს უბრალოდ ხუმრობით იყო, იმდენს დაფრინავსო თავისი ვენფრეინტო, რომ ეს სცენარი შეიძლება ოდესმეო და ესეც სამწუხაროდ ახდა ეს ყველაფერი. აი ეს ათეული იყო და კიდე ამ ათეულს მიღმა კიდე რამდენი. მე მგონი კარგად უნდა ჩავუშვდეთ სიმფსონებს, რომ ცოტა გავიგოთ მომავალზე დავფიქრდეთ. ესე მადლობა ლირიული გადახრა. ჩვენ კი უნდა შემოგვიერთდეს გიორგი ცხადაძე, შეგახსენებთ რომ ის სახლშია და სახლში გვასპინძლობს. ნახოთ რა თემები შეერჩია დღეს მან ჩვენთან სასაუბრად. აბა როგორ ხარ გიორგი? დილა მშვიდობისა. მოგესალმებით, მე ვით იზოლაციის მე რამდენი დღეა? ვით იზოლაციის მეორე დღეა. ჯერ ყველაფერი კარგად არის, მოსაწყენი ჯერჯერობით არ გამხდარა, მეცაც გეტყვით, ძალიან დაყოფიერად შეიძლება თურმე გამოიყენოთ სახლში ყოფნის პერიოდი თუ სწორად დაგეგმავთ ის რუტინას. თან კარგი მაგალითი ხარ იმის, რომ სახლიდან მუშაობაც შესაძლებელია, თან პირდაპირ ეთერში მუშაობაც კი შესაძლებელია. ძალიან ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ვინც არ მუშაობს სახლიდან, იმათაც გურჩევთ, რომ თავი დაიკავონ ისეთი საქმით, რომ თითქოს მუშაობენ, იმიტომ რომ ყველანაირად ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თავი არ ვიქნოთ ძალიან უნაროდ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაზე მინდა გავამაყრიბო ყურადღება, მანამ სანამ ჩვენ ჩათვლის თავარ თემებს დავუბრუნდებოდეთ და დავიწყებდე. ძალიან მნიშვნელოვანია ასეთ პერიოდში სუფთა ჰაერზე სეირნობა არ არის ეს აკრძალული და გვაქვს ამის ფუფუნება რომ ჯერ არ არის კარგი ჩვენს დედაქალაქში თუმცა გუშინ ლისისტრის ადმინისტრაციამ გაკეთა განცხადება სადაც მოუწოდებს მოუხმარე შენი ხმა ახლა დაბრუნდა. არ გვესმოდა რაღაც მომენტ. შემდეგ ვეღარ გავი. ადამიანი მივიდა ლისის ტბაზე და კურს ტბაზე სასეირნოდ გუშინ და გუშინწინ და იყო ძალიან ხალხმრავლობა. ამიტომ გააკეთეს განცხადება ლისის ტბაზე რომ მოუწოდებენ ადამიანებს რომ არ მივიდნენ. მე გთავაზობთ ესეთ რამეს, ანუ თბილისში არის ალტერნატიული სივრცეები, სადაც შეიძლება ვისეირნოთ. ყველაზე მნიშვნელოვანია გადავადგილდეთ ისეთ ადგილებზე, სადაც არ არის ხალხმრავლობა. თუ გვინდა მაინც ამ ლისზე და კურსზე ასვლა, მივიდეთ დილით ადრე მაგალითად ან ისეთ დროს, რომ იყოს დისტანცია. თუ არ გთავაზობთ, თუნდაც ვისაც ავტომობილი ყავს, წავიდეს ან თბილისთან ახლოს ქალაქთან გავიდეს, ან საბადურის ტყეში, ან თბილისზე შეიძლება ასევე ავიწვიოთ თბილისის ზღვის ტერიტორია, ან შეიძლება თუნდაც გადავადგილდეთ იღმის პარკში, რომელიც ასევე ძალიან დიდი პარკია. ასე რომ ძალიან ხალხმრავლობა იყო ამ ადგილებში და გირჩევთ რომ ამ ადგილებში არ გადავადგილდეთ ესე
რომ თავი დავიცვათ ჩვენთვის. გიორგი, თუმცა მაინც თავარი მოწოდება არის, რომ ვიყოთ სახლში, ხო? ყველაზე უსაფრთხო ამ დროს არის ჩვენთვის მაქსიმალურად სახლში ყოფნა. შესაბამისად, ალბათ თავარი რეკომენდაცია მაინც ეს უნდა დარჩეს ასეთ შემთხვევაში და მაქსიმალურად მოვიდება ხალხმრავალ ადგილებზე. ნამდვილად და სწორედ ამაზე აკეთებს ლისისთვის ადმინისტრაციაც, რომ მოუწოდეს მომხმარებლებს რომ არ მოვიდნენ. კარგი, ამინდის პროგნოზ გიაგობთ სახლიდან პირდაპირ ეთერში და გეტყვით, რომ დღეს მთელი საქართველოს მასშტაბით საკმაოდ კარგი ამინდი გველოდება. ზეგვაქვს ძირითადად რუბლებში. კონკრეტულად კი გეტყვით, რომ ბათუმში აირის ტემპერატურა 19 გრადუსს მიუახლოვდება. ფოთში 21 გრადუსი იქნება ნავარაუდევი, სოხუმში აირის ტემპერატურა 21 გრადუსამდე აიცავს. ზუგდიდი +23 გრადუსი, ცაგერი +22 გრადუსი, მესტიაში 14 გრადუსს გვირდებიან სინოპტიკოსები, ხოლო ოზურგეთში აირის ტემპერატურა 24 გრადუსს მიუახლოვდება. ამბროლაური +20, ახალციხე +16, სამტრედიაში +16 გრადუსი. ქუთაისში 24 გრადუსამდე აიწევს აირის ტემპერატურა, ხაშური +16, ბორჯომი 15 გრადუსი, ბაკურიანში 9, ხოლო გუდაუთში 5 გრადუსს გვირდებიან სინოპტიკოსები. ცხინვალე +15, გორი +17, თელავი 15, რუსთავი 16 გრადუსი და ჩვენს დედაქალაქში თბილისში +16 გრადუსი გვაქვს სითბო. ასე რომ დარჩით სახლში, გადით თქვენს აივანზე და ისურვეთ ასე სუფთა აერი. და ბევრი უნდა გავანიაოთ სივრცე, სადაც ვართ. ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რეკომენდაცია, მით უმეტეს მზიანი დღეები მოდის. მადლობა გიორგი, დაგიბრუნდებით რა თქმა უნდა ცოტა ხანში. დილა ფორმულაზე დაბრუნდა პირდაპირ ეთერში, სამწუხაროდ უნდა დავიწყოთ ახალი თემით, რამდენიმე წუთის წინ stop coach-ზე განახლდა მონაცემები. და 5 დაინფიცირებული ადამიანი დაემატა, რომ შევიდეს stop coach-ზე, ვნახავთ, რომ კორონავირუსის დადასტურებული შემთხვევა არის 66, მათ შორის გამოჯანმრთელებული საბედნიეროდ 8. карантиნის რეჟიმში იმყოფება 3320 ადამიანი, ხოლო სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ 225 და აქვე შეგახსენებთ, რომ მოცემული არის ჯანდაცვის სამინისტროს ცხელი ხაზის ნომერი 1505 და დაავადებათა კონტროლის ცხელი ხაზის ნომერი 116-001. ჯერ არ ვიცით, საიდან არის, ანუ каранტინიდან არიან ეს ადამიანები, თუ სად, ამაზე ალბათ განცხადებას ძალიან მალე გააკეთებენ, რასაც რა თქმა უნდა პირდაპირ ეთერში და რეკომენდაციები არის მოცემული ასევე საიტზე, რომელიც აუცილებლად გასათვალისწინებელია, რა თქმა უნდა. პანდემიის დროს საზოგადოების ყველაზე დაუცველი წევრები უსახლკარო ადამიანები COVID-19-ის მაღალ რისკ ჯგუფს მიეკუთვნებიან. ვირუსთან ბრძოლაში მათ ვერც იმუნური სისტემა უწყობს ხელს, რადგან დღიური რაციონი მინიმუმს შეადგენს. არც ჰიგიენის პირობები და არც რაც მთავარია, რესპირატორული დაავადების მიმართ მათ დიდი მიდრეკილება აქვთ. უსახლკაროდ დარჩენის შიში კი მათ თვითიზოლაციის საშუალებას ვერ აძლევს. არსებობს თუ არა რაიმე გეგმა, რომელიც ამ ადამიანებს კორონავირუსისაგან დაიცავს და დაისვა თუ არა საკითხი მათი უსაფრთხოების შესახებ. საათში უკვე ვისაუბრებთ სტუმართან ერთად. და კორონავირუსის პანდემიის გამო მსოფლიო ონლაინ სწავლებაზე უკვე გადავიდა. იმისთვის, რომ უცხოენა, რომელიც ყველაზე მარტივად ავიწყდება ადამიანს, არ დავივიწყოთ, არაერთი უფასო პლატფორმა არსებობს. ცოტა ხანში არაბელა კორძახია მოგვიყვება ამ პლატფორმებზე უფრო დეტალურად თავის რუბრიკაში. ხისიცხისა და მშრალი ხველის გარდა ყნოსვისა და გემოს დაქვეითება შესაძლოა ახალ კორონავირუსთან დაკავშირებული სიმპტომებია. დიდი ბრიტანეთის ყელყურცხვირის ექიმების გაერთიანებამ ერთობლივი განცხადება გაავრცელა, რომლის თანახმადაც სამედიცინო სფეროს მუშაკებს მოუწოდეს გამოიყენონ სპეციალური ეკიპირება, როდესაც კომუნიკაცია უწევთ ისეთ პაციენტებთან, რომლებმაც ყნოსვის დაქვეითების ჩივილები განაცხადეს. ბრიტანელი ექიმები ასევე აცხადებენ, რომ სხვა ქვეყნებში არსებული სტატისტიკაც მოწმობს, რომ კორონავირუსით დაინფიცირებულ ადამიანებში გავრცელებულია ყნოსვის დაქვეითების სიმპტომები. მაგალითად, სამხრეთ კორეაში COVID-19-ის მქონე 2000 პაციენტიდან 30%-ს დაუფიქსირდა ყნოსვის დაქვეითება, როგორც ერთ-ერთი მთავარი მაჩვენებელი. ბრიტანელი ექიმების გაერთიანების გარდა ამერიკის ოტორინოლარინგოლოგიის აკადემიამაც გაავრცელა ინფორმაცია, რომ ყნოსვისა და გემოს დაკარგვა ახალ კორონავირუსთან დაკავშირებული მახასიათებელია. მათ ეს სიმპტომები გამოავლინეს ისეთ პაციენტებში, რომლებიც კორონავირუსის მატარებლები არიან და სხვა ვირუსული სიმპტომები არ აქვთ. და რასაც ვაკვირდებით, ნელ-ნელა ახალ ინფორმაციას ვიგებთ COVID-19-ზე. ყოველდღიურად რაღაც ახალი ჩნდება. სიმპტომები იქნება. ხო, რაღაცა ინფორმაცია შეიძლება გამოჩნდეს და მე უარყვოთ, მაგრამ ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში თანხმდებიან ეს უწყებები, რაც ჩავავთვალეთ, რომ ერთ-ერთი მახასიათებელი COVID-19 ზუსტად ეს არის ყნოსვისა და გემოს დაქვეითება.
და გავაგრძელოთ დაავადება, რომელიც მსოფლიო მედიცინამ დაამარცხა. დღეს მსოფლიო ტუბერკულოზის დღეს აღნიშნავს. 1882 წლის 24 მარტს გერმანელმა მეცნიერმა რობერტ კოხმა ტუბერკულოზის გამომწვევი ბაცილა აღმოაჩინა. ეს იყო დაავადების დიაგნოსტიკისა და მკურნალობის კუთხით პირველი წინგადადგმული ნაბიჯი. აღმოჩენიდან 100 წლის თავზე კი 24 მარტი ტუბერკულოზის მსოფლიო დღედ გამოცხადდა. თარიღის აღნიშვნის მიზანი ტუბერკულოზის როგორც გლობალური ეპიდემიის შესახებ ცნობიერების ამაღლებაა. თუ აქამდე ნიკატაპატაძე ჩანაწერს გვიგზავნიდა სპორტის სიახლეების, ის ახლა შემოგვიერთდება ონლაინ და სპორტის თემებზე თავად ისაუბრებს სპორტსტების სურამიდან. სურამიდან შემოგვიერთდება, არ არის თბილისში. ნიკა დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობის მეგობრებო. როგორ მიმდინარეობს პირველ რიგში გითხარით თვითიზოლაციის პერიოდი, როგორ ეგუები ამ რეალობას? და მოდი გითხარი, რატო გაითვალისწინე ეს? ხო, არანაირი ისტორია არ გქონდა, არც საზღვარგარეთ არაფერს, უბრალოდ მითვალისწინებ რეკომენდაციას დარჩი სახლში. და შესაბამისად სახლიდან თანამშრომლობ ჩვენთანაც. რა თქმა უნდა, მე მგონია რომ საერთოდ ვისაც შეუძლია, ვისაც სამსახური აძლევს ამის საშუალებას, ყველა უნდა მიყვეს ამ რეკომენდაციას. მთლიანობაში ჩვენი საზოგადოებისთვის, ჩვენივე კეთილდღეობისთვის იქნება ეს ყველაფერი უკეთესი. კი, და თან ხარ ძალიან კარგ ჰაერზე სურამში. ნამდვილად არ უჩივი უჰაერობას, ამით შვენიერია. ბოლო პერიოდში გაიწმინდა ჰაერი, ხო, არაერთი სიუჟეტი და ყოფილა ამაზე რომ სიახლე COVID-19-მა სოფლიოს ხო რაღაცა ეს ამ მიმართულებით ჰაერი შედარებით უფრო სუფთა გვაქვს. როგორი ამინდებია სურამში დათბა ხო ბოლო პერიოდში? ძალიან მაგარი, ეკა, ძალიან მაგარი. ბოლო 2 დღეა ფაქტობრივად მაისის ამინდებია, ისეთი სასეირნო, სპორტულ ხასიათზე მომყვანი, მოკლედ არ ვიცი. ფანტასტიკურ გარემოში მიწევს მუშაობა დისტანციურად. ჩვენი თხოვნა იქნება თუ ახლოს არ ნეზოში ან სადმე მომდევნო ჩართვა გარედან ჩაგვერთო ან საფრთხეებში, რომ ეს ბუნება ჩვენს ასე თუნდაც დისტანციურად შენი დახმარებით ჩვენს გავიზიაროთ. დიდი სიამოვნებით შევასრულებ თქვენ თხოვნას. რაც შეეხება სპორტს, ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ ხოლმე მე და მერაბი, რომ ძირითადად არის რომ რა გადაიდო, რომელ სპორტსმენს შეეყარა კორონავირუსი, იმედია მალე წამოგვეწევა ამბები, ვინ გამოჯამრთელდა სპორტსმენებიდან COVID-19-ისგან, მაგრამ თავად თემა ალბათ არის ოლიმპიადა, ხო? იმიტომ რომ უკვე შინ გავრცელდა ინფორმაცია. დასტურდა რომ ოლიმპიადაც არ ვიცით რამდენი ხნით გადაიწევს, ალბათ ამაზე შენ უფრო მეც მოგვიყვები. კი ბატონო, პირველი თემა ვლაპარაკობთ არის ოლიმპიადა, რა თქმა უნდა, ეს არ არის საბოლოო ვერდიქტი, თუმცა დიდი ალბათობით 2020 წლის ტოკიოში დაგეგმილი ოლიმპიადა აღარ ჩატარდება. თარიღი იყო დაწყების 24 ივლისი, თუმცა ამ ყველაფერზე უცვლად ისაუბრა დიკ პაუნდმა, რომელიც გახლავთ საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის ერთ-ერთი წევრი და მან ჟურნალისტებთან საუბარში არ დამალა, რომ ოლიმპიადა დიდი ალბათობით 1 წლით გადაიწევს, ისევე როგორც ბევრი სხვა წამყვანი სპორტული ღონისძიება, მაგალითად ევროპის ჩემპიონატი. თან აღსანიშნავია, რომ იაპონელები ძალიან წუხან ამ ყველაფერზე, ცხადია ფინანსები დიდ როლს თამაშობს სპორტშიც და როგორც ბოლო ინფორმაციით გაირკვა, დაახლოებით 12 მილიარდი ამერიკული დოლარია დახარჯული საორგანიზაციო საკითხებზე, თუმცა ალბათ იმაზეც მარტივად შეიძლება შეთანხმება, რომ ადამიანების ჟანმრთელობაზე მნიშვნელოვანი არაფერია და ეს თანხები პრინციპში დროთა განმავლობაში შეიძლება რომ ანაზღაურდეს. ოლიმპიადა იყო ნამდვილად პირველი თემა, დაველოდოთ რა შეძამს ოლიმპიური კომიტეტი. ამ ყველაფერს წინ ახლა ის რომ კანადამ და ავსტრალიამ გამოთქვეს უარი თქვეს უпроსწორად ოლიმპიადაზე ჩასვლაზე და მათი მიზეზი სწორედ ის იყო რომ სპორტსმენების ჯანმრთელობა პირველ რიგში. რა თქმა უნდა, მე რა თან სავარაუდო იყო რომ კანადის და ავსტრალიის მაგალითს ალბათ სხვა ქვეყნებიც მიბაძავდნენ და ეს გაგრძელდებოდა როგორც ტენდენცია შესაბამისად მოდი ვთქვათ რომ ეს იყო ლოგიკური გადაწყვეტილება ოლიმპიადის გადადება არის ალბათ მთლიანობაში მსოფლიოსთვის გაცილებით სწორი გადაწყვეტილება. ჩვენ ვნახეთ ცოტა ხნის წინ აი ეს კადრები ახლაც უყურებთ კაცი როგორ აინთოსაზე იმ მართალია დიდი რაოდენობის მაყურებელი არ დასწრებია, თუმცა ეს ცერემონია ჩატარდა წელს და ხო ცეცხლის ანთების ცერემონია კი დაიწყო სამწუხაროდ ხო კორონავირუსმა ეს ყველაფერი შეაფერხა. კი, თანო მაშინ გულშემატკივრებს არ მისცეს, მაგრამ მისცეს ღონისძიებაზე დასწრების საშუალება. სიფრთხილის ყველა ზომა იქნა გამოყენებული, მაგრამ სამწუხაროდ ეს შედეგი ჩვენ თავიდან მაინც ვერ ავიცილეთ. და პრინციპში შეგვიძლია გავაგრძელოთ ამავე თემით, ეკა როგორც აღნიშნეს, სამწუხაროდ მართლა ეს გადადება, გადატანა არის სპორტში ყველაზე აქტუალური საკითხი და გუშინ უკვე UEFA-მ ოფიციალურად დაადასტურა, რომ ჩემპიონთა ლიგის და ევროპის ლიგის ფინალური შეხვედრები გადაიდო პირველად დაგეგმილ დროს ის აღარ ჩატარდება. სავარაუდოდ ვერ მაისი გახდა, თუმცა სამწუხაროდ გაიყვა, რომ გდანსკში და შესაბამისად სტამბოლში დაგეგმილი ფინალური შეხვედრები აღარ გაიმართება მაისში. ვნახოთ უკვე კონკრეტულად რა ვადებზე იქნება საუბარი. ჯერჯერობით ეს ყველაფერი გაურკვეველია და ჩვენ აქაც UEFA-ს რეკომენდაციებს და განცხადებას ველოდებით.
შემდეგი თემა კიდევ ერთი სამწუხარო ამბავი უკვე ესპანური ფეხბურთის გულშემატკივრებისთვის თუ აქამდე ვიცოდით რომ ლა ლიგის გათამაშება მხოლოდ რამდენიმე ტურით გადაიდო და ჯერ კიდევ ჰქონდა იმედი იმისა რომ ესპანური ფეხბურთი თავისი ჩვეული ფორმებით გაგრძელდებოდა გუშინ უკვე ლა ლიგამ და სამეფო ფედერაციამ ესპანეთის საფეხბურთო ლიგამ ოფიციალურად დაადასტურეს რომ ლა ლიგაც გარკვეული დროით გადაიწევს აქაც კონკრეტულ თარიღებზე საუბარი არ არის და ალბათ მერაბ შენ განსაკუთრებით დამეთანხმები ყოველთვის აქტუალურად აწარმოებ ხოლმე სტატისტიკას აღრიცხვას აი ამ ინფიცირებულთა რაოდენობის შესახებ და ესპანეთში ძალიან სავალალო ვითარებაა შესაბამისად ეს გადაწყვეტილებაც ძალიან ლოგიკურია კი, ნამდვილად და გარდა ეხა ბარსელონას კადრებს უყურებთ, მაგრამ ვალენსიას მთელი გუნდის თავისი სამშობლო შტაბით ეგ მთლიანი სტაფით 95% ინფიცირებულია, ხო? გარდა ამისა, თუ არ ვცდები სამხრეთ ამერიკაში, რომელ ქვეყანაში არ მახსოვს, თუ არ ვცდები ბრაზილიაში, ბარსელონას წარმომადგენელს უკვე დაუდასტურდა კორონავირუსი და ეს ბარსელონასთვის პირველი შემთხვევა იყო, ასე რომ ლოგიკურია, რომ ესპანეთის ფეხბურთის ფედერაციამ ეს გადაწყვეტილება მიიღო, რა თქმა უნდა. თან ბერგამოში რო ქონდა ვალენსიას თამაში, ნუ ბევრი სტატია დაიწერა ამის შესახებ, რომ კერა ყველაზე აქედან დაიწყო, მოკლედ ლა ლიგასაც და ლა ლიგის გულშემატკივარსაც გარკვეული პერიოდით მოუწევთ მოცდა. ჩვენ შეგვიძლია გავაგრძელოთ ძალიან პოზიტიური თემით, რომელსაც მე პირადად გვერდს ვერ აუვლიდი, რადგან გაირი ირვინგი არის ჩემი და ბევრი ადამიანისთვის საყვარელი კალათბურთელი გუშინ გაირის ჰქონდა დაბადების დღე და დაბადების დღეზე მიიღო უნიკალური გადაწყვეტილება. ჩემთვის პირადად უპრეცედენტო სპორტში აქამდე ამ მასშტაბის ქველმოქმედებას ადგილი არ ქონია. პირადი ბიუჯეტიდან ირვინგმა გამოყო 323,000 ამერიკული დოლარი და ის შეუერთდება ამერიკულ პროგრამას, საიდანაც 250,000 სადილი დამზადდება შესაბამისი საჭიროების ადამიანებისთვის. ნუ ძალიან სასიამოვნო ამბავია და მიხარია რომ აი ამ დონის სპორტსმენები ამ აქციას უერთდებიან, თუნდაც ეს ხდებოდეს პირადი ფინანსების ხარჯზე. კარგი ამბავია ნამდვილად და ძალიან საინტერესოა კობი ბრაიანტი რას იზავდა ამ რთულ სიტუაციაში, ესეც დაახლოებული რაღაც ქველმოქმედებას გაიღებდა აუცილებლად. დაახლოებით ყველას წარმოგვიდგენია რას იზამდა, თუმცა სამწუხაროდ ამ კითხვაზე პასუხი ჩვენ არ გვეცოდინება, მაგრამ არა უჩვენს კობის დარჩა ლიგაში ისეთი მიმდევრები როგორიც არის მაგალითად გაირი ირვინგი და შესაბამისად ჩვენ იმედი გვაქვს რომ ამ ტიპის ქველმოქმედება კარგი სპორტსმენებისგან გაგრძელდება აუცილებლად. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ თუ რა სამუშაოებით არის დაკავებული კრისტიანო რონალდუ კარანტინის ჟამს. ძალიან სასარგებლო და საზოგადოებისთვის სასიამოვნო საქმით არის ის დაკავებული. ხედავთ უბრალოდ კადრებზე ის ახალგაზრდა პატარა ბავშვებს თუ როგორ ეხმარება ჩაუტაროს დეზინფექციის გაკვეთილები და აი ამ კუთხით აამაღლოს მათი თვითშეგნება. ანუ რონალდო დროს უკმა დაარკარგავს და ძალიან ასაკშიდაც ძალიან პატარა ასაკშიც როგორც ჩანს ძალიან უყვართ, ხო, ბავშვებს რონალდუ, იმიტომ ყველა ასაკის გულშემატკივარი რომ ჩერდებიან, ესე ხო, მით უმეტეს ყველა ასაკის გულშემატკივარი. საგულისხმო დეტალია. ხო ის ფოტო კი ესეც კარანტინის ფოტო არის, რაც შეეხება ჟოზე მოურინიოს ხედავთ ახლა თქვენ ეკრანზე. ჟოზე მოურინიოს ხედავდით. ხედავდით კი ბატონო, ჟოზე მოურინიოს ძალიან სასიამოვნო საქმით არის დაკავებული, მან სპეციალურ აქციაში მიიღო მონაწილეობა კორონავირუსისთან ბრძოლის ფარგლებში. ლონდონის ერთ-ერთ უბანში საკვები და პირველადი მოხმარების საგნები დაარიგა ჟოზე მოურინიომ. წარმოიდგინეთ რეაქცია ალბათ ჩვეულებრივი მოქალაქეების, რომლებიც აი ამ აქციის ფარგლებში ამ დონის ადამიანს ხედავენ. მართლა წაშალა საზღვრები კორონავირუსმა, უკვე სტატუსსა და თუნდაც შემოსავალს არავითარი მნიშვნელობა არ ენიჭება და ჟოზე მოურინიოს დონის ადამიანების, ნუ საქმით რა თქმა უნდა, დონის ადამიანებიც კი აი ქველმოქმედებით არიან დაკავებული. კარგი, ეს რა თქმა უნდა მისასალმებელია და მართლა გააერთიანა კორონავირუსმა როგორც სპორტული, ასე ზოგადად ყველა ადამიანი და კარგია რომ ზუსტად იაზრებენ მსოფლიო დონის ვარსკვლავები, სპორტსმენებიც მათ შორის, რომ ამ დროს საზოგადოების გვერდში დგომას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სწორედ მათი მხრიდან და შესაბამისად არიშურებენ ნამდვილად და არიზარებენ იმას, რომ ბევრ ასეთ მნიშვნელოვან აქტივობაში ჩაერთონ. რა თქმა უნდა, თან ისინი არიან ინფლუენსერები პრინციპში, მათი გავლენა საზოგადოების ხანაწელზე შეუფასებელია, ასე რომ ჩვენ ისე დაგვრჩენია რომ ყველა მეთოდურად ნაბიჯ-ნაბიჯ ისე როგორც შეგვიძლია მივბაძოთ ამ ადამიანებს. ბევრი ვისაუბრეთ უკვე იმ სპორტულ ღონისძიებებზე, რომლებიც გადაიდო, გაუქმდა და გაურკვეველი ვადი ჩვენთვის უცნობია თუ როდის ჩატარდება. სამაგიეროდ დაზუსტებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ FIFA 20-ში საფეხბურთო ალბათ ყველაზე პოპულარულ სიმულატორში ჩატარდება ვირტუალური ევროპის ჩემპიონატი და ჩვენ სხვათა შორის საქართველოს გვეყოლება წარმომადგენელი ამ ტურნირზე. გიორგი ჩაკვეტაძე შეეცდება რომ საქართველოს ნაკრებს მოუტანოს წარმატება საფეხბურთო სიმულატორში და იმედი ვიქონიოთ რომ ეს ასეც მოხდება. თვითონ ამ პროგრამის მასშტაბები ძალიან სერიოზულია, მას საფეხბურთო გამოცემამ 4-3-3 ატარებს და
როგორც გაირკვა, იმ დონის ვარსკვლავები მიიღებენ მონაწილეობას გათამაშებაში, როგორებიც არიან რომელუ ლუკაკო, ჩირო იმობილე, ბერნდ ლენო, ემერიკ ლაპორტი, გრანიტ ჯაკა და პატრიკ შიკი, ბევრი სხვა. ევროპიდან თითქმის ყველა ქვეყანას ჰყავს თავისი წარმომადგენელი და ფეხბურთიც ონლაინ თამაშზე გადადის. ფეხბურთის გადავიდა კი ონლაინ თამაშზე და ისე დაგვრჩენია, რომ გიორგი ჩაკვეტაძეს უსურვოთ წარმატებები. აუცილებლად. ნიკა, დიდი მადლობა, საინტერესო იყო ეს მიმოხილვა და ეს არა როგორც რუბრიკის სახით, არამედ ესე გასაუბრების სახით კიდევ უფრო საინტერესო გამოვიდა. ასე გვიჩვენია. ამიტომ შეგაწუხებთ ხოლმე მოკლედ. მადლობა და ჯანმრთელობას გისურვებთ. ჯანმრთელობას გისურვებთ პირველ რიგში. დროებით. და სპორტის შემდეგ მოდი სამზარეულოს თემით გავაგრძელოთ. ატრია ქათმით და ბოსტნეულით აჩოს სტუმარია დღეს შუშეფის რუბრიკაში გიორგი ბახუტაშვილი და ჩვენ შეგვიძლია კერძის მომზადებას ერთად მივადევნოთ თვალი. დაგიბრუნდით. მადლობა რომ დაგველოდეთ პირველ რიგში და დღეს შეგახსენებთ ვინც ახლა შემოგვიერთდა და შევახსენოთ რომ ვაკეთებთ აზიური სამზარეულოს მშვენებას ვოკზე ვამზადებთ ჩვენ როგორ ვეძახით ქართველები ლაფშას. ქართულად ჟღერს რაღაც დღეს დაიმკვიდრა ამ სამზარეულომ ჩვენთან საქართველოს შუახევი სტრიტ ფუდ ინდუსტრიაში დაიმკვიდრა თავისი ადგილი და დღეს ვეცდებით რომ ისეთი გავაკეთოთ. ქეთო რომ შემოვა ვერ მიხვდეს ჩემი გაკეთებული რომელია და შენი რომელი. ანუ მაგას მე ვეცდები. შენ რო ეგეცადო ზაართული. შენ უნდა ეცადო. ორი ცუდი კერძი გამოგვივა. მოკლედ სმენად ხარ ქცეული. 3 2 1 შევტყიავთ. დავიწყეთ. აჩო შენი იმედი მაქვს რა. ქათმის ხორცი ხო გიდევს წინ? აჰა. გადმოდეთ დაფაზე. ხო. და ძალიან აი რაც შეგიძლიათ ხლად დაჭერე. როგორ ხარ? როგორ მყავ ხარ? კარგად. მოკლედ ამ ქათამს რაც უფრო ხლად და გლად დაჭრი, მით უფრო კარგია, იმიტომ რომ ბოსტნეულიც ეგრე იჭრება. და ფაქტურად ანუ დომინირებული არც ერთ ინგრედიენტი არ არის რა. ჩემი ქათამი არის უკვე. ვოკი იცი რას ნიშნავს? მოკი? ვოკი არის აი სტაფა რომელიც შენ გვერდით გიდგას. ამიტომ ეხლა იქ პირდაპირ ცეცხლზე და სანამ შენ ქათამს დაჭრი, მანამდე ეს გაცხელდება. დავდგა? ზეთი აიღე და აი რა რაოდენობას გაქვს, ჩათვალე ნახევარი უბრალოდ მოასხი. ეს ზეთი მოატარე გარშემო ვოკს, აიღე ვოკი ხელში და დაატრიალე. აი ესე მოატარე, მე დავასხი თან. თავიჯამი რო გინდეს, აი გადაასხი ეს ზეთი. ქათამი წავიდა ვოკზე. მარილი გიდეს წინ და მოაყარე მარილი. ქათამი სულ, ხო? კი, ოდნავ პილპილი. ეხლა ეს ქათამი მზად თუ გაქვს, აქ გვიდგას ჩვენ პატარა ჯამი, საიდანაც ქათამი აიღე. ხო. და იქ გადაიტანე ეს ქათამი. წითელი ბულგარული წიწაკა დაიდე წინ და მოაჭერი თავიც და ზურგიც. აი ხო ეს გარსი ერთგან სადმე ჩაჭერი, აი ესე და მთლიანად ხალი წითელ ხალიჩად გაშალე. და აი ახლა თავიდან მიყევი და წრივ აი ფერო ზემოთ კბილის ჟღირი გიხსენე. კი ბატონო. აი მაგ ზომებად სისქეებად დაჭერი მოყევი. ზემოდან დანა ჩამოასწრიალე ხოლმე ქვემოთ და გაგიჭრის რა. მიხვდი? კი. აი ეს ძალიან კარგად მომყვები, მინდა გითხრა. იგივე უნდა გავაკეთოთ მწვანე ბულგარულთან მიმართებით. კი, ეხლა ჯერ წითელს. შემდეგ უნდა დავჭრათ ხახვი. სტაფილორი ყველაზე რთული სხვათა შორის. შედარებით. შუაზე გაჭერი, ხო, ნახევარი აიღე, ნახევარი არ სჭირდება. აჰა. და ის იმ ნახევარს მრგვალი ხო არის? ხო. ოთხკუთხედი ფორმა მიეცი, ანუ კიდეებზე ჩამოაჭერი 4-გან პატარა წვრილი ის, მიხდით? კი ბატონო. რაც ბულგარული და ხახვი დაჭერი, რა ფორმაზე? ჩათვალე იმავე ფორმაზე რამენაირად მიიღე სტაფილოს რა. აი იცი ამ ჭრის მეთოდს სხვათა შორის რა ქვია? აი ეს წვრილად ჭრის? ჟულიენ. ჩემი სტაფილო არის. ჩემიც მალე იქნება. ოქრო ხარ. უნდა ვაღიაროთ ძალიან კარგად მოყვები, ოღონდ მართლა ვაღო. და გადავიდეთ კომბოსტზე. და კომბოსტო უნდა ვჭრათ ასევე სიგრძეზე, ოღონდ აი ჩამოაცალე, მიხვდი? არა.
არა. დღეს მაქვს ლაივი რა გათამაშება და ეს თითი მჭირდება მაინც და არა. მაინც ეგ თითი გავიჭერ. არა. გავაგრძელეთ? დავიწყეთ? გამიშავდა ეს ხელი და განგრენა წავიდა. ხო არ გადავაჭრა ბარემ ძირში ხო არ გადავაჭრა. მაშინ სანამ დაჭრით აფა შემოდი ცეცხლზე. ეხლა იწყება თავდავიწყება ბახეთ. აქამდე სად იყავით? დავიდა ზეთი. მოუარე ისევ. რასაც მოედება, ისევ იმ ჯამში დავაბრუნოთ. დავიდა ბოსტნეულები, კომბოსტო, ხახვი, სტაფილო, ბულგარულები. აი ეგ ხმა არის ყველაზე სასიამოვნო ბახის და მოცარტის მერე. თუ დაგაკლდა ცოტა ზეთი მოასხავს ზემოდან. არა ზეთი კარგად უქერი. არა ჩემიც არ გამოიყურება ისე რომ ჩემ გაკეთებულს გავუძეს. ხო სასიამოვნო. ჩემი ბოსტნეული უკვე საკმაოდ მადის აღზევად გამოიყურება მინდა ვთქვა. ამ ბოსტნეულს უნდა აღინიშნოს რომ ამ კერძში არ ამზადებენ ბოლომდე, ანუ სულ ჩათუშული არ არის. ეხლა წავიდა ის ქათამი აქ. ქათამი წავიდა უკვე? ჩააბრუნე მაგ ბოსტნეულში ქათამი. აი ესე. წინ კიდევ შენ სოიო соуსი. მაგ რაც გაქვს მაგოდენობის ნახევარი ჩაასხი მან. ეხლა ჩაასხი იქით კიდევ ტერიაკის соуსი. ეგეც ნახევარი ჩაუში მან. არის ხო? კი ბატონო. მოვიდა მისი უდიდებულესობა მუხაშული ნუდლსის დრო. წინ კიდევს ნუდლსი. აიღე და მთლიანად ჩაუში შიგნით. მთლიანად? კი. რაღაცა უცნაურად დადუმდი და ხომ მშვიდობა გაქვს. რაღაც რთული ამოცანები მომეცი ბოლოს რა. ცოტა ზეთი ბოლოს ოდნავ. და ტერიაკის соуსი დაამატე ბოლომდე. სეზამიანები, ხო? ხო. ბოლოს შტრიხები. ვითხარი ბოლოს შტრიხი. წინ უნდა გედოს ბრინჯის ძმარი. აი რამდენიმე წვეთი ხო აი 1-2 კარგი მოსხმა და მორჩა. და გვერდზე ნახე, აი ამ თემს შეხედავ? კი. ერთს მეავიღე ფერჩენ და გადმოვიტანეთ. აბა, 1 2 3 აი ეს გავითვალისწინე ხორცის მაგივრად ბოსტნეული გამოვიყენებე. ამის მაგივრად? შენ რაღაც ცოცხალი კაცი გიგდია. ბიჭო, გუარ მოგეთქო ძალიან კარგი მდგომარეობაშია. თუ არ გავითვალისწინებთ უმსტაფილოს, რომელიც კაც მარიცეს რა უნდა უყოჭამოს. ანუ ამას არ მირჩევ. აი მოიცადე ერთი წამი. მიდი თავიდან შემოვიწყოთ. აუ სტაფილოები, კაი იყო რა გინდა. დაუძახოთ. კეთო. ვა, სალამი ბიჭებო რა. გავაჭა. პორციით თუ იმჟღერებთ, სხვა ვერაფრით, აგე საჩოსი უნდა იყოს ბევრი ყრია. არა, გემოზე უნდა გასინჯო. ხოშიანია? ხოშიანია ძალიან კაი არის. ესეც გასინჯე, ესეც. დამიჭირე აქვს თუდად. პრობლემია. აი ეს ადამიანურად ავიღე, მე ამის მხარეს ვარ. ეს უფრო გემრიელია და რახან წესები ესე გვალდებულებს, ვიტყვი რომ ეს აჩოსია. კაი ვაღიაროთ, ხო კაი ჩემია ეგ. საფილოს კვალი იყო აქ. თქვენი ზემოთ გავსინჯო და ისე დაგეჭდოთ. ეს არის ნაპირალი, ჩხირები.
ჩვენ სხვა ჭხირებიც გვაქვს ოჯახში. კი ბატონო. აი მე გავსა ვიცავთ ინსტრუქციებს. ვისავთ ინსტრუქციებს. ბახოთ ოქაროზე ოქრო ხარ. ძალიან კარგი იყო და ძალიან დიდი მადლობა თქვენ ჩვენო გემრიელო მაყურებლებო, გემშვიდობებით დროებით. მადლობა. თუ გაიქნება მის ჩართვის თემა, მოდით თვითონ გვითხრას. კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა. დილა მშვიდობისა კიდევ ერთხელ მოგესალმებით და მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. მე ყველას მშვიდობიან დღეს გისურვებთ. ძალიან აქტიურად მიმდინარეობს პროპაგანდა სოციალურ ქსელში ლაივ კონცერტების. ჩვენ გუშინდელ ჩართვაში ვისაუბრეთ მსოფლიო მომღერლებზე, რომლებმაც შემოგთავაზეს ლაივ კონცერტები, რომელსაც ძალიან ბევრი ადამიანი უყურებდა პირდაპირ ეთერში და არ ჩამორჩით ქართველებიც. საქართველოშიც გაიმართა რამდენიმე ლაივ კონცერტი. მე გეტყვით და გესაუბრებით რამდენიმე მათგანზე. ნინო ქათამაძის ლაივ კონცერტი შემოგთავაზა ლენო რეკორდსმა, რომელიც გაიმართა აუტიზმის საერთაშორისო დღეს დაემთხვა ეს კონცერტი და სწორედ ამ დღეს მიეწყნა ეს კონცერტი. ჩვენ შეგვიძლია ნინო ქათამაძის ინტერვიუ მოვისმინოთ კონცერტის დაწყებამდე. მოვლენა ხდება და პირველ რიგში რითაც დავიწყებდით რომ ქრომოსომებს გულის გულები უცნაური, მაგრამ მნიშვნელოვანი კონცერტია ჩვენი მუსიკალური ცხოვრებისთვის. დღეს ძალიან ბევრი მოვლენა ხდება და პირველ რიგში რითაც დავიწყებდით რომ ქრომოსომებს ძალიან საინტერესო კონცერტი გამოვიდა. უინჭიერესი მუსიკოსები იღებდნენ მონაწილეობას. უკრავდა კლავიშზე გამოაჩვენდა. მოკლედ მე არ მიხურებია პირდაპირ ეთერში ამ კონცერტზე სამწუხაროდ ვერ მოვახერხე, თუმცა გუში როცა ვიძიებდი ვიდეო მასალას დღევანდელი ჩარტვებისთვის დიდი სიამოვნებით შევჭი ამ კონცერტს და მე ყველას გირჩევთ რომ შეხვიდეთ და უყუროთ ჩანაწერს მაინც, იმიტომ რომ ძალიან კარგი კონცერტი გამოვიდა. ძალიან აქტიურად ეხმიანება აკუსტიკა ქვეყანაში და მსოფლიოში მიმდინარე მოვლენებს და პროცესებს. მებო ნუცუბიძეს ჰქონდა ლაივ კონცერტი ერთ-ერთი, რომელიც შეგვიძლია ჩვენ ვნახოთ ამ კონცერტიდან კადრები. შენზე ფიქრებს დედავს გული თავხედი სადგეძებო ვაირაშოს წახვედი რა იქნება შენს მახლობა ესეთი საინტერესო ვიდეო გამოვიდა და სხვათა შორის მებო სხვადასხვა ინსტრუმენტზე უკრავდა. ამ შემთხვევაში თქვენ მოისმენთ ოკულელე. ძალიან გვიყვარს ინსტრუმენტი. ჩვენს გადაცემაში სტუდიაში უკულელე მე რა შეუძლია გაჩვენოს. ნახე როგორი ფერადი უკულელე გვაქვს. ფერადი უკულელე. სამწუხაროდ მე დაკვრა არ ვიცი. ფერაბ და აკვრა უნდა გვაჩვენო ისე სანდალს. აჰა, ეს თუ გაგახარებს კი ბატონო, მაგრამ სხვა არ შემიძლია. აი უკვე მუსიკა გაჩვენე. გინდა გამოგიგზავნით და ხვალ უკვე შენი სოლო შესრულება იყოს უკულელეთი. შეიძლება ეს ვარიანტიც. მე სხვათა შორის გაგათვალიერებინებთ ჩემს მუსიკალურ, ასე ვთქვათ, პატარა კოლექციას, მეც მაქვს აქ ინსტრუმენტების კოლექცია. ხო და მე გარუდა გეთქვათ, ორი მოვითხოთ უკვე შესრულებას. აუცილებლად თან. გათვალიერება არ გვეყოფა. ხან გაგრძელდება ეს სახლში ყოფნის პერიოდი. თავი დაიწყო და ამას ხელი არ უშ არაფერს არ შეუშლის ხელს რომ დაუკრა. ინერციას წახვალ მე. კარგია მუსიკა განსაკუთრებით მაშინ როცა ესეთი ამბები არის და მე მივესალმები ყველა ამ ლაივ კონცერტს. სხვათა შორის მეც მქონდა Facebook Live-ზე ჩართული, მეც მქონდა და მოკლედ დავათვალიერებინე ჩვენს მაყურებელს ინსტრუმენტები, თუმცა პირდაპირ ჩართვაში ეს არ ყოფილა დილის გადაცემაში და ამას აუცილებლად გავაკეთებ. მანამდე კი არ შემიძლია არ გესაუბროთ იმ ვიდეოზე, რომელი ვიდეო სოციალური ქსელი, ესე იგი მოიცვა ამ ვიდეომ. გიგი ჭიპაშვილმა გადაიღო ეს ვიდეო. გიგი პიანო, ასე მეტსახელი ასე ქვია, რომელმაც მიუძღვნა ვიდეო და სპეციალურად ეს მელოდია გააკეთა თავისი არანჟირებით ექიმებს. ეს ვიდეო შეგვიძლია ვნახოთ პირდაპირ ეთერში და მოვისმინოთ, ძალიან მომეწონა ეს ვიდეო.
მოკლედ ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა ამ ვიდეოს და გიგი იანო ესე ვთქვათ სხვადასხვა ლაივს აკეთებს ხოლმე იტალიასაც მიუძღვნა მან ლაივი და ასე რომ ძალიან აქტიური არის ამ მიმართულებით. 10-11 კლუბი გამოეხმაურა მიმდინარე პროცესებს, მქონდა რამდენიმე ლაივ კონცერტი, ჩვენ შემდეგ ჩართვაში სოფო ბატილაშვილის, ზვიად ბოლქვაძის და ჯგუფი კონცერტზე ვისაუბრებთ და ასევე სოფოს ინტერვიუს მოვისმენთ, გუშინ გავესაუბრეთ, თუმცა მანამდე ირაოს კონცერტზე გავაკეთებ აქცენტს, სადაც ასევე აქტიურად და კარგად წავიდა ეს კონცერტიც, ამ კონცერტიდანაც შეგვიძლია ვნახოთ კადრები. მოკლედ ასე და ამგვარად ეხმაურება ქართველი მომღერლები COVID-19-ს და საქართველოში მიმდინარე პროცესებს. მე ყველას კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ, რომ დავრჩეთ სახლში, კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ, რომ ვიყოთ კარგ განწყობაზე, პოზიტიურად შევხედოთ და გამოვიყენოთ ეს პერიოდი, რომ განვითარდეთ და მოკლედ არ მოვიწყინოთ სახლში ყოფნის პერიოდში. ჩვენ ამაში აუცილებლად დაგეხმარებით და ამაში აუცილებლად დაგეხმარებათ ამინდი და განწყობა. მე ამინდის პროგნოზს გიამბობთ. კონკრეტულად გეტყვით, რომ ბათუმში ჰაერის ტემპერატურა 19 გრადუსამდე აიწევს. ფოთში 21 გრადუსს პირდებიან სინოპტიკოსები, სოხუმი 21 გრადუსი, ოზურგეთი 23 გრადუსი, ცაგერში 22, ხოლო მესტიაში 14 გრადუსს პირდებიან სინოპტიკოსები. ოზურგეთში ჰაერის ტემპერატურა 24 გრადუსს მიუახლოვდება, ამბროლაუში 20 გრადუსი დაფიქსირდება, ახალციხეში 16, სამტრედიაში 16, ხოლო ქუთაისში სინოპტიკოსები 24 გრადუსს პირდებიან. ხაშურში +16, ბორჯომი 19, ბაკურიანი 9 გრადუსი, გუდაუში 5 გრადუსი იქნება ნავარაუდები, ცხინვალში 15 გრადუსი იქნება. გორში 17 გრადუსი დაფიქსირდება, თელავი +19, რუსთავი 16 გრადუსი, ხოლო ჩვენს დედაქალაქში თბილისში +16 გრადუსი დაფიქსირდება. ესეთი მშვენიერი ამინდი გვაქვს, მზე გვაქვს, ხან ღრუბლებია, ხან მზე არ. მოკლედ ესეთი ტემპერატურა მოიმატა ნამდვილად წინაპირასთან შედარებით და ეს გვახარებს. მადლობა გიორგი, ჩვენ კიდევ ერთხელ შეგეხმიანებით უკვე მომდევნო საათში, ასე რომ დაგველოდე, რაღა მომდევნო საათში, ამავე საათში რამდენიმე წუთში. დაახლოებით 20 წუთში დაახლოებით. მადლობა. რუბრიკის სპონსორია სახის მოვლის საშუალებების კორეული ბრენდი მიზონი, დამზადებული ლოკოკინის მუცინის ექსტრაქტზე, ნებისმიერი ასაკისა და კანის ტიპისთვის. მიზონი. ეს კარგი ინიციატივაა მუსიკოსებისგან, რომლებიც ლაივში ერთვებიან და რაღაც განწყობას გვიქმნიან თავიანთი ლაივ ჩართვებით, რა თქმა უნდა. და გავაგრძელოთ. მსოფლიო პანდემიის ფონზე სასწავლო დაწესებულებები გადავიდნენ ონლაინ სწავლებაზე, მათ კი ვინც არც სტუდენტია და არც მოსწავლე, მაგრამ თვითიზოლაციის პირობებში თვითგანვითარების სურვილი აქვს, მსოფლიო უნივერსიტეტები უფასო ონლაინ კურსებს თავაზობენ. კონკრეტულად რომელ კურსებზეა საუბარი, ამას უკვე არაბელა კორძახია თავის რუბრიკაში მოგვიყვება. მსოფლიო პანდემიის გამო სულ უფრო მატულობს თვითიზოლირებული ადამიანების რაოდენობა. განათლების სფერო თითქმის სრულიად გადავიდა ონლაინ სწავლებაზე. მასწავლებლები თუ ლექტორები გაკვეთილებს ძირითადად სკოლის მოსწავლეებსა და სტუდენტებს უტარებენ. კურსდამთავრებულებს კი თვითგანვითარების საშუალებას თანამედროვე ტექნოლოგიების თავაზობს. იმისათვის რომ გონება არ მოვადუნოთ და მით უფრო უცხო ენა არ დავივიწყოთ, არაერთი უფასო ელექტრონული პლატფორმა არსებობს. სასწავლო კურსი ხელმისაწვდომია ყველასთვის. ერთმანეთისგან განსხვავებულ ლექციების კურსს ისეთი პრესტიჟული უნივერსიტეტები გთავაზობენ, როგორებიცაა ჰარვარდი, კემბრიჯი, პენსილვანიის უნივერსიტეტი. საკმაოდ ვრცელია. თითოეული მათგანის გავლა კი ონლაინ პლატფორმაზე crosscentral.com შეგიძლიათ. ონლაინ პლატფორმა თავს უყრის 190 უნივერსიტეტის მიერ წარმოდგენილ 600-ზე მეტ სასწავლო კურსს. არჩევანი მრავალფეროვანია. თითოეული მსურველი საკუთარი ცოდნისა და ინტერესების მიხედვით შეძლებს სპეციალური კურსის შერჩევას. crosscentral.com-ზე შეგიძლიათ აირჩიოთ თემატურად განსხვავებული კურსები. კომპიუტერული მეცნიერებები, მათემატიკა, პროგრამირება, მონაცემთა დამუშავება, ჰუმანიტარული მეცნიერებები, სოციალური მეცნიერებები, განათლებათა სწავლება, მედიცინა, ბიზნესი, პერსონალური განვითარება, ინჟინერია, ხელოვნება და დიზაინი.
თითოეული მიმართულება ცალკეული კურსების დიდ არჩევანს გვთავაზობს. იმისათვის, რომ კურსების გავლა მოახერხოთ, მარტივი რეგისტრაცია უნდა გაიაროთ ან Facebook ანგარიშით გადახვიდეთ. კურსების გავლის შემდგომ ინსტრუქციაც ძალიან მარტივია. მადლობა არაბელას მნიშვნელოვანი რეკომენდაცია ნამდვილად თან კარგი დროა იმისთვისაც რომ გავიუმჯობესოთ ჩვენი ცოდნა მით უმეტეს რომ ბევრი დრო გვაქვს სახში როცა თვითიზოლაციის დროს პერიოდში კორონავირუსის მიუხედავად ლონდონის ბოტანიკური ბაღი ჯერ კიდევ ღია კეი გარდენში ზამთრის სიბნელის შემდეგ გაზაფხულის ყვავილებმა გაიღვიძეს. ტიტები, მაგნოლიები თუ ალუბლის ხეები უკვე აყვავდა, რაც დამთვალიერებელს დიდ სიამოვნებას ანიჭებს. კორონავირუსის პანდემიის გამო დაიხურა ბაღში მდებარე ყველა საკვები ობიექტი, ასევე მთელი დღის მანძილზე აქტიურად მიმდინარეობს გარემოს დასუფთავება და დეზინფექცია. ლონდონის ბოტანიკური ბაღის ადმინისტრაციის განცხადებით, თუ ქვეყანაში მკაცრი საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდება, ბაღს ზრუნვას არ შეწყვეტენ და იქ საცხოვრებლად რამდენიმე თანამშრომელიც გადავა. როგორც ცნობილია, ლონდონის კეი გარდენს ყოველწლიურად 2 მილიონზე მეტი ტურისტი სტუმრობს, თუმცა წელს იქნება ალბათ გამონაკლისი და ხო, ამდენი რაოდენობის ტურისტს ნამდვილად ვერ მიიღებს ლონდონის ბაღი. აფრიკაში მოგზაურობისას ყველაზე დიდი ცხოველები იმდენად ახლოს არიან, მათი შეღებაც შესაძლებელია. საფარიში ტურისტები მუდმივად იმედოვნებენ, რომ მიუახლოვდებიან 5 აფრიკულ ცხოველს: სპილოს, ლეოპარდს, მარტორქას, კამეჩსა და ლომს. იმისთვის, რომ მოგზაურობისგან მაქსიმალური შთაბეჭდილება მიიღონ, მათ საუკეთესო ექსპერტი სჭირდებათ. გიდების საერთაშორისო საიტის მიერ აფრიკელი გიდი ბენჯამინ მპოფუ მსოფლიოს საუკეთესო გამყოლად დასახელდა. ბენჯამინი ველური ბუნების მოყვარულებს ექსტრემალურ ტურებს თავაზობს. კორონავირუსის პანდემიის გამო მპოფუს ტურისტული მარშრუტები გაუქმდა. თუმცა ბენჯამინი ფარხმალს არ ყრის და მომდევნო სეზონისთვის ემზადება, როცა ტურისტებს ცხოველების გარდა აფრიკის ღირსშესანიშნაობებსაც გააცნობს. პანდემიის შემდეგ აფრიკის განძი მოგზაურებს ისევ ადგილზე დახვდება. ავსტრალიის ზოოპარკში ლომებისთვის და ორანგუტანგებისთვის სპეციალური კამერები დამონტაჟდა. მაღალი რეზოლუციის ციფრული კამერა აღჭურვილია პროგრამით, რომელიც ცხოველების ჯანმრთელობას მონიტორინგს გაუწევს. კამერა გულისცემისა და სუნთქვის სიხშირეს დააკვირდება. ადელაიდას ზოოპარკის თანამშრომლები ამბობენ, რომ კამერების დამონტაჟების შემდეგ დიდი ცხოველების ჯანმრთელობის გამოსაკვლევად დაძინება აღარ იქნება აუცილებელი. ვეტერინარის თქმით, გულისცემა გვიჩვენებს, რა მდგომარეობაშია ცხოველი. თუ გულისცემა შემცირებულია, ეს ნიშნავს, რომ ცხოველს სტრესი აქვს ან ინფექცია აქვს. კამერა საშუალებას მისცემს ვეტერინარებს მათი მდგომარეობა მალევე დააფიქსირდეს. ავსტრალიის ზოოპარკი პირველია, რომელმაც ეს პროგრამა შეიმუშავა. მომავალში ამ პროგრამის დამონტაჟება აპლიკაციის სახით Android-ზეც იქნება შესაძლებელი. ციფრული კამერების მეთოდი კი შესაძლოა გახდეს ინოვაციური გზა გარეული ცხოველების გადასარჩენად. და ნამდვილად უნდა დავეთანხმოთ, რომ ნამდვილად კარგი ინიციატივაა და კიდევ ერთი წინგადადგმული ნაბიჯი არის ცხოველების კეთილდღეობისთვის. ახალი კორონავირუსი, რომელიც მთელ მსოფლიოში გავრცელდა, ერთნაირად უტევს ცნობა თუ უცნობ ადამიანებს. უკვე არაერთი ყველასთვის საყვარელი მსახიობი თუ ცნობილი პოლიტიკოსი COVID-19-ით დაინფიცირდა, ზოგიერთ მათგანს კი, მაგალითად დონალდ ტრამპსა და ანგელა მერკელს თვითიზოლაციაში უწევთ ყოფნა, რადგან მათ კორონავირუსით დაავადებულ პირთან კონტაქტი გამოუვლინდათ. უფრო ცელსიას ინფიცირებულ მსოფლიოს სახეებზე ლევან ლომიძის სიუჟეტიდან გავიქებთ. მსოფლიოს ცნობილ საოპერო მომღერალს პლასიდო დომინგოს კორონავირუსი გამოუვლინდა. მომღერალმა განცხადება თავად გაავრცელა, თუმცა სანამ ტესტის პასუხს გაიგებდა, ერთი დღით ადრე ამერიკის მუსიკის ხელოვანთა გილდიის დასახმარებლად და კორონავირუსის კრიზისის დასაძლევად $9 მილიონი შემოწირულობა გააკეთა. ტომ ჰენქსისა და რიტა უილსონის დაინფიცირების ამბავი მაშინვე გავრცელდა. წყვილს კორონავირუსი ავსტრალიაში ფილმის გადაღების დროს დაუდასტურდათ. ამ დროისთვის მსახიობი და მისი ცოლი κουინსლენდის საავადმყოფოდან უკვე გაწერეს და ახლა თვითიზოლაციას აგრძელებენ. კორონავირუსი დაუდგინდა საკულტო სერიალის სამეფო კარის თამაშების მსახიობებს ინდირა ვარმასა და კრისტოფერ ჰივიუსაც. შეგახსენებთ, რომ ინდირა სერიალში ელარია სანდის, კრისტოფერ ჰივიუკი ტორმუდის როლს ასრულებდა. ეს უკანასკნელი მხედვარის მეორე სეზონშიც უნდა გამოჩენილიყო, თუმცა კორონავირუსის საფრთხის გამო Netflix-მა გადაღებები შეაჩერა. ყველაზე სწრაფად სოციალურ ქსელებსა და მედიაში პოლიტიკოსებისა და ქვეყნის პირველი პირების სახელები ჩნდება.
დიდი ბრიტანეთის ჯანდაცვის მინისტრი ასევე COVID-19-ით დაინფიცირებული აღმოჩნდა. ნადინე დორისი ექიმის ზედამხედველობის ქვეშ სახლის პირობებში მკურნალობს, თუმცა სანამ დაავადების შესახებ შეიტყობდა, პრემიერ-მინისტრთან შეხვედრებს ინტენსიურად აგრძელებდა. უცხოური მედიის ცნობით კარანტინში იმყოფება ანგელა მერკელიც. გერმანიის კანცლერი თვითიზოლაციაში მას შემდეგ გადავიდა, რაც მას კომუნიკაცია ჰქონდა ექიმთან, რომელსაც კორონავირუსი დაუდასტურდა. დონალდ ტრამპისა და ფაბიო ვაინგარტენის ფოტო სოციალურ ქსელში ვირუსულად გავრცელდა. განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც ბრაზილიის პრეზიდენტის პრესმდივანს კორონავირუსი დაუდგინდა. მიუხედავად ამისა, ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა პრესას განუცხადა, რომ ოდნავადაც არ არის შეშფოთებული და COVID-19 მას არ აშინებს. თუმცა ტესტი მას მაინც გაუკეთდა, რომელმაც უარყოფითი შედეგი აჩვენა. კანადის პრემიერ-მინისტრი ჯასტინ ტრიუდო ორკვირიან იზოლაციაში იმყოფება. მან გადაწყვეტილება მას შემდეგ მიიღო, რაც მის მეუღლეს ვირუსი დაუდგინდა. თავად ტრიუდო ამ ეტაპისთვის ჯანმრთელია. ჰარვი ვაინშტაინის გარშემო ხმაური კვლავაც არ წყდება. ჰოლივუდის ცნობილი პროდიუსერი 2 კვირის წინ ნიუ-იორკის რიკერსის კუნძულის ციხეში მოათავსეს, თუმცა მას სხვა ფაქტითაც მოახერხა ყურადღების ცენტრში მოქცევა მას მერე, რაც COVID-19-ზე ვაინშტაინის ტესტით დადებითი აღმოჩნდა. შეგახსენებთ, ცნობილი პროდიუსერი სექსუალურ ძალადობასა და გაუპატიურებაში დამნაშავედ ცნეს და 23 წლიანი პატიმრობა მიუსაჯეს. ესეთი ცნობილი ადამიანები არიან ზოგი თვითიზოლაციაში, ზოგიც დაინფიცირებული. რაც შეეხება მერკელს, წუხანდელი ინფორმაციით, მას პირველი ტესტი უარყოფითი ჰქონდა და იმედია, რომ გადაურჩება კორონავირუსს. ჩვენ კი გეტყვით, რომ თითქმის მთელ მსოფლიოში სასწავლო პროცესი ონლაინ რეჟიმზე გადავიდა კორონავირუსის გავრცელებისაგან თავის ასარიდებლად. ვიეტნამის დედაქალაქ ჰანოიშიც საგაკვეთილო პროცესი დისტანციურად მიმდინარეობს. ვირტუალურ საგაკვეთილო პროცესზე მორგება მთელი მსოფლიოს პედაგოგებს და მოსწავლეებს ეტაპობრივად უწევთ. გამონაკლისი არც ვიეტნამია. პედაგოგი ვო მალინა, რომელმაც კვირაში 3-მდე მოსწავლებისათვის გაკვეთილების ახსნა ონლაინ რეჟიმში გადაიყვანა. პედაგოგების ნაწილი გაკვეთილების ჩასატარებლად უკვე საკუთარი სახლის სივრცესაც იყენებს, ნაწილი კი ონლაინ რეჟიმში ცარიელი საკლასო ოთახებიდან ერთვება. და უნდა გავაგრძელოთ დღის მთავარი თემით. ახალი კორონავირუსის გავრცელების შესამცირებლად მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ რეკომენდაცია გასცა, რომ მაქსიმალურად ბევრი ადამიანი დარჩეს სახლში და ნაკლები საფრთხე შეუქმნას გარშემომყოფებს. თუმცა არსებობს საკმაო რაოდენობა ადამიანებისა, რომელთაც სამწუხაროდ სახლში დარჩენა არ შეუძლიათ იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ უბრალოდ ღიაცის ქვეშ ცხოვრობენ. უსახლკაროები და პანდემია არის მთავარი თემა, რომელზე სასაუბროდაც ჩაგვერთვება ახლა ღია საზოგადოება საქართველოს პროგრამების მენეჯერი ანანო ცინცაბაძე. ანანო, დილა მშვიდობისა, მადლობა პირველ რიგში, რომ ხართ ჩვენი სტუმარეს დისტანციურად. ანანო, მადლობა პირიქით თქვენ. რა უნდა გააკეთოს სახელმწიფომ ადამიანების ეს არის თემა, ბევრს საუბრობთ კორონავირუსის ირგვლივ, ხო, რისკ ჯგუფები რომ არიან ადამიანები, ვისაც აქვთ ჰიპერტენზია, ასაკოვანი ადამიანები, თუმცა ნაკლებად ისმის ბოლო პერიოდში ამ ადამიანების პრობლემაზე ნაკლები საუბრობს. არა და სერიოზული პრობლემაა, იმიტომ რომ ისინი ნამდვილად არიან ერთ-ერთი რისკ ჯგუფი, ხო, ვინც ქუჩაში ცხოვრობს ბევრი ფაქტორის გათვალისწინებით. არა მარტო იმის გამო, რომ ისინი თქვა სხვადასხვა დაავადებებს უფრო მარტივად ხვდებიან, არამედ იმის გამოც, რომ სხვადასხვა კომპაქტურ დასახლებებში, თუნდაც სერვისებში, სოციალურ საცხოვრისებში მათ ძალიან ახლოს ერთმანეთის გვერდზე და რთულად დასაცავი დისტანციის პირობებში უწევთ ცხოვრება. ეს ადამიანები განსაკუთრებულ რისკ ჯგუფს მიეკუთვნებიან. ჩვენ და ჩვენმა პარტნიორმა არასამთავრობო ორგანიზაციებმა მოვუწოდეთ სახელმწიფოს, რომ გარკვეული გეგმა იქონიონ უსახლკარო ადამიანების კორონავირუსისგან დაცვისა და პრევენციის სისტემის შემუშავების მიზნით. პრინციპში, მაგალითად, თბილისის მუნიციპალიტეტის მერიისგან შეიძლება ეს საინტერესო ინფორმაცია იყოს თქვენთვის, მივიღეთ პასუხი, რომ მათ აქვთ გეგმა, როგორ გაუკეთონ დეზინფექციები სოციალურ საცხოვრისებს, ისინი მათი თქმით ამონიტორინგებენ მათ ბენეფიციარებს და თქვა ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესების ან შესაბამისი სიმპტომების გამოვლენის შემდგომ შესაბამის სამედიცინო დახმარებას უწევენ. თუმცა არ ვიცით ასე არის თუ არა, თქვა რეგიონებში. თუმცა კარგია რა ხო, რეალურად თბილისში ეს საქმე დაიძრა.
კი, ჩვენ მაშინვე გავაგზავნეთ კითხვარი თბილისის მუნიციპალიტეტის მერიაში და პრინციპში მივიღეთ პასუხი, რომ მათ აქვთ როგორც დეზინფიცირების, ისე თვითონ ბენეფიციარების მხარდაჭერის გარკვეული გეგმა, თუმცა არ ვიცით ეს ასე ხდება თუ არა ყველა მუნიციპალიტეტში და თქვენს გადაცემაშიც არაერთხელ გვისაუბრია, რომ მუნიციპალიტეტებს ზოგადად არ აქვთ პრევენციული მიდგომები განვითარებული უსახლკარობის პოლიტიკის მიმართ და შესაბამისად სავარაუდოა, რომ არც ამ ეპიდემიის პერიოდში იქნება პრევენციული პოლიტიკა დახვეწილი. ანანო, გარდა COVID-19-ის პრობლემას რო თავი დავანებოთ, რა პრობლემა დგას ძირითადად, ვთქვათ, აღრიცხვა რამდენად არის პრობლემატური თემა, რამდენად ვიცით ზუსტი რაოდენობა მათი, ანუ ამ მხრივ რა თემები არის დასახვეწი და დასაყენებელი? ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია, რომ პირველი და მთავარი პრობლემა უსახლკარობის პოლიტიკის არის სტატისტიკის არარსებობა და ის, რომ სახელმწიფო არ აწარმოებს ერთიან სტატისტიკას და ამის ერთ-ერთი მიზეზი არის ისიც, რომ სახელმწიფოს არ აქვს განსაზღვრული საკანონმდებლო დეფინიცია, ადეკვატური საკანონმდებლო დეფინიცია თუ ვინ არის უსახლკარო ადამიანი, იმისთვის, რომ შემდგომი სტატისტიკა ეწარმოებინა და ეპიდემიის პროცესში სტატისტიკის არარსებობა დამატებითი პრობლემაა, ვინაიდან განჭვრეტადი არ არის თუ ვის უნდა დაუდგეს სახელმწიფო მხარში, ვის უნდა დაეხმაროს და ვის დასახმარებლად უნდა ჰქონდეს პრევენციული პოლიტიკა, ამდენად ფაქტიურად სახელმწიფო დატოვებულია იმ ფაქტის იმედად, რომ მან ნახოს უსახლკარობა, უკვე დამდგარი უსახლკარობა, შედეგები და კანტიკუნდად, თქვათ, უზრუნველყოს ისეთი ადამიანები, რომელსაც თავად შეხვდება ეს პროაქტიული პოლიტიკის ნაწილში, ხოლო რეაგირებითი პოლიტიკის ნაწილში უზრუნველყოს მხოლოდ ისინი, ვინც მისი ძალიან მწირე სერვისებით სარგებლობენ და აქვე დავამატებთ, რომ სერვისები არის ასევე უსახლკარობის სერვისები პოლიტიკის ერთ-ერთი სერიოზული პრობლემა, იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანას წლების განმავლობაში არ გააჩნია უსახლკარობის პრევენციის პოლიტიკა, აქვს რამდენიმე ძალიან მწირად განვითარებული სერვისები მუნიციპალიტეტების დონეზე, მაგალითად ისეთი როგორიც არის ქირა, ბინის ქირის ანაზღაურება, მაგრამ სამწუხაროდ ეს სერვისები არ არის სიღრმისეულად გათვლილი იმისთვის, რომ ადამიანების ამოყვანა უზრუნველყოს უსახლკარობის მდგომარეობიდან, ამიტომ ისინი ძალიან დროებითი და ასე ვთქვათ დროებითად აი ამ ბენეფიციარების მდგომარეობაზე რეაგირების სერვისებია. ამიტომ მდგომარეობა მძიმეა, სახელმწიფომ ხა ამ პერიოდამდე, რა თქმა უნდა, ხა ყველაფერი შეჩერებულია, მაგრამ ამ პერიოდამდე სცადა გარკვეული პოლიტიკის შექმნა, მაგრამ პროცესი არ წავიდა ორგანიზებულად, ეფექტურად და შედეგიანად, სულ რამდენიმე შეხვედრა იყო პოლიტიკის დოკუმენტის შესამუშავებლად და ამ შეხვედრის ფარგლებში რეალურ შედეგებს ჩვენ სამწუხაროდ ვერ მივახდინეთ. ანანო, რა ხდება სხვა ქვეყნებში ასეთ დროს, თქვათ, როგორია მათი მიდგომები და თქვათ გასათვალისწინებელი მაგალითები ჩვენთვის პანდემიის პერიოდს გულისხმობ. და თუნდაც რო ჩავმოვარდეთ ჩვენს რეგიონს, ჩვენს მეზობელ ქვეყნებს, რომელსაც პირობითად პრინციპში რომ ავიღოთ, უფრო მეტი შემთხვევა არის დაფიქსირებული ამ კორონავირუსის და აი რას აკეთებენ ის სახელმწიფოები ამ პრობლემასთან საბრძოლოდ? ხო, ძალიან მნიშვნელოვანი მთავარი პრევენციული პოლიტიკა არის ინფორმირება, როგორც ბენეფიციარების, ისე პოტენციური ბენეფიციარების ინფორმირება და სახელმწიფოების სხვადასხვა ქვეყნების პრაქტიკის მაგალითზე ძალიან აქტიურად და ინტენსიურად ავრცელებენ ინფორმაციას. გავრცელების რა გზები არის, იმიტომ რომ შეიძლება საერთოდ სტომა არ ქონდეთ მათ მედიის საშუალებებთან, ხო? ძირითადი ინფორმაცია აქედან ვრცელდება. თქვათ, რა გზები არსებობს ასეთ შემთხვევაში? არსებობს როგორც წესი, ეს ხდება სოციალური მედიის მეშვეობით, აუცილებლად ტელევიზიების მეშვეობით, მაგრამ მუშაობენ ასევე სოციალური მუშაკებიც. სოციალური მუშაკები უზრუნველყოფენ პროაქტიულად ინფორმაციის მიტანას ბენეფიციარებამდე, მათთვის ასე ვთქვათ, ყველანაირი დეტალური ინსტრუქტაჟის ჩატარებას იმისთვის, რომ თავი დაიცვან. სერიოზული საინფორმაციო კამპანიები ხდება უშუალოდ სერვისებში, ეს იქნება სოციალური საცხოვრისი, ეს იქნება იაფის სახლის პროგრამები თუ ასე შემდეგ. ამ სერვისების ადმინისტრაცია დაკავებულია ძალიან აქტიურად და ინტენსიურად თავისი ბენეფიციარების ინფორმირების გზით და ბენეფიციარებს უსახლკარო ადამიანებს მიეწოდებათ მაქსიმალური ინფორმაცია, როგორ უნდა დაიცვან თავი. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის, რა თქმა უნდა, ისეთი საშუალებების მიწოდება ამ ადამიანებისთვის, რომელიც უზრუნველყოფს დეზინფექციას, შიდა და გარე სივრცეების და აქ აუცილებლად ვთქვათ მაგალითად
ყველაზე მეტად ვიზეთ წუხართ ჩვენ და ვიზეთ ვტკივაგული და ყველაზე მოწყვლადი ჯგუფი ეს არის სხვადასხვა სახელმწიფო შენობებში, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული შეჭრილი ადამიანები, რომლებიც თვითდახმარების მიზნით სხვადასხვა შენობებში იწყებენ ცხოვრებას ამ ტერიტორიებზე. ისინი აღრიცხული არ ჰყავს სახელმწიფოს და ამიტომ შესაბამისად ამ ტერიტორიებზე არანაირი დეზინფექციური სამუშაოების ჩატარება არ ხდება. უცხოეთში, როგორც თქვით, სტატისტიკის პრობლემები ნაკლებად არსებობს, იქ მეტნაკლებად აღრიცხული არიან ადამიანები, საჭიროების მქონე ადამიანები, ამიტომ მათი დეზინფექციის სამუშაოები ძალიან აქტიურად და ინტენსიურად ხორციელდება. და ასევე აი ამ ვთქვათ, როგორც თქვით, სერვისში განთავსებული ადამიანებისთვის ადმინისტრაცია მუდმივად ამონიტორინგებს ადამიანების მდგომარეობას და პირველივე სიმპტომების შემჩნევისთანავე ისინი გადაყავთ სამკურნალო დაწესებულებებში და ამიტომ ადრეული, ესე იგი, რეაგირება წარმატებული მკურნალობის საწინდარია, როგორც ვიცით და ეს ადრეული რეაგირება სიმპტომებზე ერთ-ერთი თავარი იარაღია. ანუ პირველ რიგში ინფორმირება, შემდგომ დეზინფექცია, დაკვირვება ადამიანებზე და შეძლების დაკვარად ადრეული რეაგირება. უნდა ისიც ვთქვათ, რომ გარდა სისუფთავისა და სამედიცინო სადეზინფექციო სამუშაოების ამ პერიოდში სერიოზული სოციალური კრიზისი დგება. ადამიანები იცით, რომ უსახლკარო ადამიანები ცდილობენ, რომ თავი გადაერჩინონ გარკვეული ყოველდღიური სამუშაოს მოძებნით, ეს იქნება ვაჭრობა, გარევაჭრობა თუ მისი შესაძლებლობაც აღარ არის ნამდვილად. აბსოლუტურად და ეს შესაძლებლობებიც დაიხურა, ამიტომ სახელმწიფოები გარკვეულწილად ფიქრობენ იმაზეც, როგორ უზრუნველყნენ ეს ადამიანები პატარა შეძლების დაგვარად, ასე ვთქვათ, პაკეტებით, სოციალური პაკეტებით, რომელშიც შედის როგორც საკვები, ისე ყოველდღიური ანაზღაურების თანხები და რა თქმა უნდა, პირველადი სამედიცინო პროდუქტების მისაწვდომობის თანხები. ანუ შემდეგი ნაბიჯები ვთქვათ, რა არის თქვენი ორგანიზაციის, ვთქვათ, იგივე რეგიონების პრობლემის აღმოსაფხვრელად არის გაგრძელდება ეს, ვთქვათ, დაკვირვება, გაგრძელდება რეკომენდაციები თუ აი როგორ რას აპირებთ? ბუნებრივია, ჩვენი ორგანიზაცია იკვლევს უსახლკარობას, ასე ვთქვათ, მიმდინარე მშვიდობიანობის პერიოდში, მაგრამ ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენ სამუშაოს ეხლაც დისტანციურად. ბუნებრივია, ძალიან შეზღუდულები ვართ, რომ ადგილზე მივიდეთ, რაიმე მონიტორინგი განვახორციელოთ, თუმცა ჩვენ დაგეგმილი გვაქვს ახლა ფართომასშტაბიანი კვლევა საქართველოს ორ მსხვილ მუნიციპალიტეტში, ჯერ არ დავასახელებ, სოციალური საცხოვრისების პირობების კვლევასთან დაკავშირებით, ეს იქნება ძალიან საინტერესო კვლევა, რომელიც იტყვის რა პირობებში ცხოვრობენ ის ხალხი, ვინც სერვისშია განთავსებული ბენეფიციარები და ჩვენ ამ კვლევის მოდიფიცირებასაც ვფიქრობთ გარკვეულწილად ამ კვლევის დიდი ნაწილი იქნება, იმედია, როდესაც ყველაფერი მშვიდობიანად ჩაივლის და დასრულდება ეს ეპიდემია, ძალიან დიდი ნაწილი იქნება იმ პირობების შეფასება, როგორ გაუმკლავდნენ საქართველოში არსებული სერვისები ეპიდემიას და როგორ უზრუნველყოს მათი ბენეფიციარების დაცვა კორონავირუსისგან. ძალიან დიდი მადლობა ანანო, გისურვებთ რა თქმა უნდა წარმატებებს და ჯანმრთელობას და დაგემშვიდობებით. მადლობა რომ ეს თემის გასვლის საშუალება მოგვეცით ჩვენს ეთერში. და მოდი მაშინ რადგანაც განახდა ჩვენი მონაცემები, საქართველოს მონაცემების და როგორც ვიცით, სამწუხაროდ 5 ახალი შემთხვევა გვაქვს. მსოფლიოს მასშტაბით ამ წუთისთვის რა მონაცემებია, ესეც მიმოვიხილოთ. ამ წუთისთვის ესეთი ციფრები გვაქვს 382,126 ადამიანი არის ინფიცირებული მსოფლიოს მასშტაბით. გარდაცვლილთა რაოდენობა 16568-მდე გაიზარდა, ხოლო გამოჯანმრთელებულთა რაოდენობა უკვე 100-ს გადასცა და 102,501-ია. უფრო ჩაშილად ქვეყნების თუ იტალიას აქვს შედარებით დამაიმედებელი ის, რომ ბოლო დღეები, ბოლო 2 დღე ცოტა შემცირდა ახალი შემთხვევების რაოდენობა, რაც წინა კვირიდან მოყოლებული, ძალიან აგრესიულად ვრცელდებოდა ვირუსი. კვირას არა უკაცრავად შაბათს 800 ადამიანის გადაცვლილება დაფიქსირდა და გუშინ 602 იყო ეს ციფრი, რაც რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში პროგრესია. ძალიან მძიმე ვითარება იქ მაინც, მაგრამ პროგრესია იტალიის მონაცემები საღამოს დაახლოებით 21 საათზე განახლდება, ხოლო აი ამერიკის შეერთებულ შტატებს კი 46,145 შემთხვევა აქვს და ჯამში 582 გარდაცვლილი, ესპანეთის მონაცემებიც გასანახლებელია და სავარაუდოდ აქ კიდევ უფრო მოემატება, თუმცა ესპანეთში ამ წუთისთვის 35,126 ადამიანი არის დაინფიცირებული და თუ ჩამოვალთ საქართველოს მონაცემებზე, აქ უკვე განახლდა ეს ბოლო უახლესი მონაცემები და სასიხარულო ფაქტი ის არის, რომ
კიდევ ერთი გამოჯამრთელებული ადამიანი დაემატა 9 გამოჯამრთელებული ადამიანი გვაქვს აი ამ გრაფაში. ჯამში 66 ადამიანი დაინფიცირებული. აი ესეთი ამ წუთის მონაცემებით და იმედია რომ კლებისკენ წავალთ. არ შეიძლება და კლებისკენ წავალთ უახლოეს მომავალში. ახლა უნდა გავაგზავნოთ კიდევ სხვა თემებით. აპოლო 15-ის მისიის მონაწილე ასტრონავტი ალ ვორდენის 88 წლის ასაკში გარდაიცვალა მთვარეზე. მეოთხე წარმატებული დაშვების მისიის მონაწილე ჰიუსტონის საავადმყოფოში კომატოზურ მდგომარეობაში იმყოფებოდა, მალე თუ კოსმოსური მისია მთვარეზე არ დაბრუნდება დედამიწაზე, აღარ დარჩება ადამიანი, რომელმაც დედამიწის ერთადერთ ბუნებრივ თანაგზავზე ფეხი დადგა. ეკიპაჟის 24 წევრიდან, რომლებიც მთვარეზე მისიით 1972 წელს იყვნენ ცოცხალი, ხოლო 11-ღა არის დარჩენილი, მათი ასაკი 80 წელს აღემატება. 1972 წელს მთვარის უკანასკნელი მისიის ეკიპაჟის სახლში დაბრუნების შემდეგ პრეზიდენტმა რიჩარდ ნიქსონმა იწინასწარმეტყველა, რომ ამ საუკუნეში ეს შეიძლება უკანასკნელი შემთხვევა ყოფილიყო, როდესაც ადამიანებმა მთვარეზე ფეხი დადგეს. თუმცა ამ წარმატების მიღწევის პერიოდში, როცა 3 წელიწად ნახევარში 6 ჯერ გაფრინდნენ მთვარეზე, რთული წარმოსადგენი იყო, რომ თანაგზავრზე აღარავინ დაბრუნდებოდა. ამჟამინდელმა თეთრმა სახლმა NASA-ს 2024 წელს მთვარის ზედაპირზე პილოტირებული ეკიპაჟის გაგზავნა დაავალა და ამისთვის საჭირო თანხის ნაწილის გადახდის თხოვნით კონგრესს მიმართა. მისიის განხორციელება გარანტირებული არ არის და დაბრკოლებებიც უამრავია, დაწყებული ტექნიკური რისკებით და დამთავრებული პოლიტიკური რყევებით. ამ ყველაფერს COVID-19-იც დაემატა, თუმცა ვიმედოვნებთ, რომ მთვარეზე ახალი მისია დათქმულ ვადებში განხორციელდება. ასტრონავტები, რომლებიც ახლა კოსმოსში სხვადასხვა მისიით იმყოფებიან, ყველაზე დაცული ადამიანები არიან, მათ COVID-19-ით დაინფიცირების შანსი მინიმალური აქვთ, რაც შეეხება NASA-ს, ამერიკის ოფისს, იქ ყველა თანამშრომელი დისტანციური მუშაობის რეჟიმზეა გადაყვანილი, ეს მას შემდეგ მოხდა, რაც NASA-ს 2 თანამშრომელი კორონავირუსით დაინფიცირდა. გაუმართლათ ხო ასტრონავტებს? და კიდევ ერთხელ შემოგვიერთდება გიორგი ცხადაძე და დავუბრუნდებით მას სახლში, ვესტუმრებით უბრალოდ. და ნახავთ ხო სახლში დაკვირვების შედეგებს, ის გვიყვება ხოლმე პირდაპირ ეთერში. კიდევ ერთხელ მოვედით ჩვენთან სტუმრად, გიორგი. კიდევ ერთხელ გიმასპინძლებთ ჩემთან დილა მშვიდობისა, კიდევ ერთხელ მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ყველას მშვიდობიან დღეს გისურვებთ. გრძელდება ჩვენი ჩართვები და საუბრები საინტერესო თემებზე. ამ შემთხვევაში სოციალურ ქსელზე ვსაუბრობთ და ძალიან საინტერესოდ დატვირთული აქტივობა შემოგთავაზეს, ესე იგი კონსერვატორიაში, სხვადასხვა უნივერსიტეტებში სხვადასხვანაირად აქტიურობენ, თუმცა თბილისის კონსერვატორიამ განსაკუთრებით აქტიურად და მუსიკალურად, ასე ვთქვათ, წამოიწყო Facebook კამპანია. ასმეინე მუსიკა ყველას, ასე ქვია ამ კამპანიას. და ჩაწერა ბევრმა სტუდენტმა ვიდეო. ერთ-ერთ ვიდეოს გაჩვენებთ, რომელიც სხვათა შორის ვენათან ჩაწერა ირმა გიგანმა. საოცრად უკრავს ირმა და ამ ვიდეოს ნახავთ პირდაპირ ეთერში. კიდევ ბევრი კონცერტი გაიმართა, ჩვენ თბილისის კონსერვატორიას ოდნავ მოგვიანებით მივუბრუნდებით, თუმცა მანამდე სოფოს ვესაუბრეთ ბათილაშვილს, რომელმაც გვესაუბრა თავის ჩატარებულ ონლაინ კონცერტზე და მოვისმინოთ ეს კომენტარი. გადავწყვიტოთ, რომ ჩვენი მსმენელებისთვის გაგვეკეთებინა პატარ-პატარა კონცერტები და ჩვენს გავრთობილიყავით, ესე ვთქვათ, და ჩვენი მაყურებელიც გვესიამოვნებინა და გადაგვეტანინებინა ყურადღება დაძაბული ფონისგან. ესე იგი, ჩვენ
ჩემ პირად მაგალითზე ვიყავით მე, ზვიად ბოლქვაძე და ბენდი ნიუტონი და ამ კონცერტის ორგანიზატორი იყო ესეთი პროექტი არის არტიდეპრესანტი, რომლის Facebook გვერდზე შეგიძლიათ შეხვიდეთ და ჩვენი ანტიდეპრესანტი უხდება კიდევ სიტუაციას. გეტყვით იმას, რომ არ უნდა დავპანიკდეთ, დავრჩეთ სახლებში, დავიბანოთ ხელები, მივყვეთ რეკომენდაციებს და ყველაფერი კარგად იქნება. გავუფრთხილდეთ ერთმანეთს, რაც მთავარია. მოკლედ და ესეთი ამბები ზვიად ბოლქვაძესთან და ჯგუფ ნიუტონთან ერთად შედგა ეს კონცერტი. მე ვუყურებდი სხვათა შორის პირდაპირ ეთერში ამ კონცერტს და ძალიან ვისი ამოვნე დაახლოებით 2 საათამდე მიმდინარეობდა კონცერტი. ჩვენ შეგვიძლია კადრები ვნახოთ ამ კონცერტიდან. ალბათ ცოტა უცნაურია მომღერლისთვის და ზოგადად შემოქმედისთვის მაშინ როცა მღერის ან კონცერტს ატარებს და აქ აუდიტორია არ არის, თუმცა ერთგვარი გამოწვევაა და ალბათ რაიმე ენერგეტიკა სოციალური ქსელიდანაც მოდის, იმიტომ რომ ალბათ სხვა ცოტა იცი რომ შეიძლება უფრო მეტი გიყურებს ვიდრე ერთ დარბაზში, ხო? შესაბამისად, ხო შეიძლება ემოციებს ვერ გძნობ, მაგრამ ეს განცდა მაინც არის, რომ შენ სირგულე ბევრი ადამიანია, თუნდაც მომბარი. ნამდვილად ეს ალბათ ცოტა განსხვავებული მიდგომა არის და ცოტა სხვანაირ ტექნიკას მოითხოვს ალბათ არტისტისგან, თუმცა ვეჩვევით ყველაფერს. ჟურნალისტები კი ვართ ამას მიჩვეული. დიახ. ეკა, კიდევ ერთი ვიდეო ძალიან მომეწონა სხვათა შორის ეს ვიდეო, სახელის ვიდეოა. კონსერვატორიის სტუდენტია ეს ადამიანი. ბევრი ვიდეო ნახეთ ძალიან, თუმცა ჩასაბერ ინსტრუმენტზე უკრავს და ეს ვიდეოც მინდა რომ ნახოს ჩვენმა მაყურებელმა, ესე ამხნევებს ადამიანებს. მოკლედ ორიგინალად ამხნევებენ. ეს მესიჯი ძალიან მნიშვნელოვანია, რომელიც თვითონაც პოზიტიურად არის განწყობილი და პოზიტივისკენაც მოგვიწოდებს ყველას. ნამდვილად და იგივესკენ მოგიწოდებთ მეც და ჩვენი გადაცემაც. ბოლო ვიდეოს გაჩვენებთ ამ ვიდეოთი დაგემშვიდობებით და შემდეგ ამინდის პროგრესს გიამბობთ პირდაპირ ეთერში ჩვენ მუსიკოსებზე და მომღერლებზე ვსაუბრობთ. თუმცა არ შემიძლია მე გუშინ გადავაწყდე ამ ვიდეოს და არ შემიძლია არ გაჩვენოთ ჩემთვის და ყველასთვის ერთ-ერთი საყვარელი მსახიობის ვიდეო მიმართვა, რომელიც გუშინ გავრცელდა სოციალურ ქსელში. სამწუხაროდ არ გვესმის ხმა. თუმცა შეგვიძლია წავიკითხოთ. არც მეტი და არც ნაკლები რობერტ დე ნირო მიმართა ადამიანებს, მაყურებლებს და ყველას მოუწოდებს სახლში ყოფნისთვის. ვიზრუნოთ ჩვენს თავზეო და ვიზრუნოთ ჩვენს გარშემო მყოფებზეო. ჩემთვის ძალიან ემოციური მიმართვა იყო და დავითვალისწინოთ ძალიან ბევრი ადამიანი მოგვიწოდებს სახლში ყოფნისკენ და დავრჩეთ სახლში დროებით, შევქმნათ ჩვენს ჯანმრთელობა და ჩვენს გარშემო მყოფებს. ამინდის პროგრესს აგიკითხავთ პირდაპირ ეთერში და გეტყვით რომ მზე გვაქვს ღრუბლებში მთელი საქართველოს მასშტაბით. კონკრეტულად ბათუმში 19 გრადუსამდე გათბება ჰაერის ტემპერატურა, ფოთში 21 გრადუსი დაფიქსირდება. სოხუმში +21, ზუგდიდში 23, ხოლო საგერში 22 გრადუსს ხვირდებიან სინოპტიკოსები. მესტიაში 14 გრადუსი იქნება, ოზურგეთში 24 გრადუსი, ამბროლაური 20 გრადუსი, ახალციხე 16, ხოლო სამტრედიაში ასევე 16 გრადუსია ნავარაუდები. ქუთაისში 24 გრადუსს ხვირდებიან სინოპტიკოსები, ხაშურში 16, ბორჯომში 15, ბაკურიანში 9, ხოლო გუდაურში 5 გრადუსი დაფიქსირდება. ცხინვარი +15, გორში 17 გრადუსი იქნება, თელავში 15 გრადუსი იქნება, რუსთავში კი 16 გრადუსამდე აიწევს ჰაერის ტემპერატურა. თბილისში მზე გვაქვს ღრუბლებში, სინოპტიკოსები 16 გრადუსს ვარაუდობენ. მე რა გითხრათ, ცოტა უცნაურად გძნობ თავს სახლიდან რომ ვკითხულობ ამინდის პროგრესს, თუმცა ვიცი რომ გარეთ კარგი ამინდია და ეს ჩემს განწყობაზე მაინც მოქმედებს. ასე რომ იმედია გადამდებები ვართ და მე ყველას არ დღეს გისურვებ. მადლობა გიორგი. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით, დილის გადაცემა ჩვენს მაყურებელსაც ხვალ დილამდე ემშვიდობება. გისურვებთ პოზიტიურ და მშვიდობიან დღეს. ჩვენს ეთერს კი ბევრი საინტერესო გადაცემა გააგრძელებს დღეს, რაც გირჩევთ რომ არ გამოტოვოთ. ნახვამდის. ნახვამდის ხვალამდე.